უშუალოდ რა ხელოსნა ეს ხელოსნა ფული მომა და სამადებელია ფული ვერ დავამატე ამის შემდეგ მითხრა რომ მამოკალაში გავხსნა შენა გადავშილა შენა რა საუბარ რა დაინტერესებული ვარ შენ შენა ხოლოდა უთხარი რომ ამ სანემი გამობლელი მომიწი და რომ ისი მე უნდა გავშდები მე თუ გადახავდი კიდე მაგრამ დიდი ცნობდი თ მამოკალაში ქარავას ეს უნდა ცნობილი და მე თავისი ცნობილი და ხსენია რა დაახლო რაში ხუთი დღე რა სულეთ ხუთი დღე და გუში და დღეს რა ჩემო გობარი ყავი მაღაზიის გასულები 5:00 საათი იყო და გაგვაშენეს რა პოლიციელებმა და ჩამოშლება კანაში და გითხრეს რომ ჩემი ფაზილები ჩაუტებია ჩემი ნოვალეს და მომოკალაში გადავას დაბარებული იყო ეს ყველაფერიო და ისე ქენითო რომ ამდეს ვალბედიებთ რა ანუ იარაღს მოგცემთო და მოკალთო და ჩვენ ყველამე ხარ შემოვიდივით და ყველამე იყვარებთო და არამედ პროცესი იყო. ანუ პოლიციელმა გითხრათ, რომ ეს მინები ჩამტრული იყო მამუკალაში ქარავას მიერ? ანუ თვითონ პოლიციელი ვარაუდობდა თუ უბრალოდ გითხრათ, რომ ესე პირ ვარაუდი დაუფერა. და ეს პოლიციელი ვინ იყო იცი? და მას ერთად თუ იყოს ხვები ან там наш конкретно ესე ესე გვიწვას ამ მომავალს გაკეთებული აღო ეს ან და მოკალი თორე რა რატო აღვიდიე თამესაც წარმოადგენს ადამიანიო იერას ყველაფერზე ჩვენ მოწმ. რაღაცა მოკალი თორე ჩვენ შეიძლება ის საზღვა გასულ ამ ეტაპზე და მოკალი. არა ნე პრობლემა ასე იქნება. იცნობთ თუ არა მანქანის ხელოსანს და რა გაკავშირებთ და მართლა მოგთხოვათ თუ არა რომ ჩარეულიყავით ამ საქმეში საუბარია ზური კატოგიაზე. ეს ზური კატოგია საერთოდ უნდა დღეს ფახე პირველად იქიდან გამოდია მაგრამ რომ მომიდა და ორი ბიჭები ახალგაზრდა ბიჭები სახელებს არ ვიცი მაგრამ დრო აღმახე დღეს მომიდნენ და მომდები ანუ იგი რა შენ და მაგარი გინდა რა ხოლა რა ხდება მეთქი და შენო შენ სახელით გამოქრებიან რომ თუ რაღაც ვალს არ დავაგუნებ თუ რომ თვითონ ამგავაში არ ვას მომდება და მე მოკრება ჯემ სახელით მე თვითონ მომხარე და საიდან მოიდა ეს ჩვენ და მაგრამ რაღაც სახელები ვარ ზური კაპიკეს მომნევა ცხოვრობს მასში რაღაცა აბოდაში მე ესენი რომ ამერს მომები ახლა თვითონ რომ მე ირაფია საერთოდ არ მიდა ოფისში ახლა და ცალკე რომ ძავს მიღავდა მე მე ნახაში რა რაღაცა ფიქრობ პირდაპირ ჩვიჯინ ეგენ მანდამაში და საერთო სახელები ბევრიცონ და ჯურიკატოგია ეს. ძეგუან ესენი და დავანახენ რომ ესა ჯურიკატოგია. და ჯურიკატოგია შეუშვა განაში და ამ კატოგიას რაუნები რომ რატო იხმარა შენ ჩემი სახელი მიცნობ საერთოდ. არა ვარ მიცნობა. ჩემი სახელი რატო იხმარა მეთქი აგენდა მიმართავაში მე რა შოში ვარ თქვენ რაღაცა ერთ მენში ვარ იო რატო გამოიყენე ჩემი სახელი მეთქი და რაუნება რომ ემდროს ახობები რომელიც შენ გიცნობს და ემა შენ პირდა რომ მამუკასთან მიგიყვანო და შემდეგ ეხმარება ვალის ამოღებაში და იმის იმედითო გამოვიყენე შენი სახელი იგე მე ვთქარე ორი სიტყვით მაგას რომ თქვენ ეს მეში რას გაგვიყენეთ მე თვით შენ როგორ თქვენ და ჩემთან მაგცან რაღაცაზე არ მოგვიდეთ თქვენ ხო ეს ახობელი ვინ იყო თუ გითხრათ და მართლა თუ იცნობთ არის სახელდაგვარიც არ ვთქვია ვინ იყო იგი რა ქვია მენ არ მეთქია რა ასე თქვა სახელდაგვარი მაგრამ სახელდაგვარიც არ მეშნო ახლა ნუ მაგის სადაც მე ცხოვრობ იგი ამ ცხოვრობს 200-300 მეტრში და ვიღაც მეზობელს გულის ხონდა ეთქვა რომ სამეზობელში ვიღაცა მე პოლიცია მუქარებს თქვენ მისამართით ისევ აგრძელებს თუ არა და თქვა რა სახის მუქარები ისმის მათი მხრიდან რა სახის და ასე აი ფაქტია ფრანსის ბავშვის გამოყენება უნდა თრო მოკალთ ნაშკერობა და პასუხს არ აგებდა. აა, მაგრამ რა ვიცი, ინდონეზიაში ერთხელ უბალდნენ ფრანსის ბავშვებს, მოკალთ ნაშკერობა რამეა. პასუხს აგებდა. ბევრი არის ეს ბიჭები თვითონ მოვიდნენ, არ ვიცი, თავში მოვიდნენ, თავშურობით მოვიდნენ და მოგვენაც შეგონაჩენ და მე ყველა შემთხვევა რომ 4-5 გასი მაგათ მოვიდა პედაგოგი და მოვიდა რომ მოხვა მამუკაჩენ და ასეთ რა დამოვალი თმოვა მამუკაჩენ და რა გასწობეს შეგვიძლია გამოიწვიო ან იქნება ჩხუბია უტეხო ან რაღაც ჩარტყან ყოველ შემთხვევაში ჩვენ როგორც გულიჩი და ყველაფერი ხერს ხმარობენ და თუ არის ყველაზე მომო 18 წლის ბავშვი მოგიგურა და რა გულიჩი 18 წლის ბავშვი მომებია
მოგალიჟინ და პასუხს არ აგებ, ხო? თუ მაგის გარანტია, მაგრამ მე რაც ვთქვა, სიტყვაზე მომკლავ და ის პასუხს არ აგებ, მაინც ძუ რა დააგეთებ ნუ. ავი სქემა. იარაგებული მსხელში არის და კანონული მსხელშია, ხო? გააკეთე მაშინ ის და არ აგებ პასუხი, მაგრამ ატყვევენ ბავშვს და ატყვევენ იმას, რომ ახალგაზრდა იქნება, ვერ ვიღავს დაბომონდა სიძულვე მაგენი მათი რა მიდის. შეიძლება ბერჯერ მოიწვიეს შეთან მიმართებაში, რამოდენიმე ჯერ მოიწვიეს არაერთხელ. თითქოს საფაზე თითქოს დღეს ხვალ ვერც ვთქვი პირველი ერთხელში, ორხელში, ერთგვარში და სულ მთლიანობაში ყველა დღე იწყებოდა. ხო, მაგრამ მამუკალაშქარავარატო ახსენეთ, ანუ თანხის ამ მამუკალაშქარავარის ძალისეთ გაგებრობა, რომელიც უფრო ეხება ჩვენ რა უხსენოთ კარგად და ის უფრო კარგად აუხსნოთ ამ შემთხვევას. და უსაცემი იყო ჩემზე და ანუ რა მოგეთქვი. და თქვენ პირადად იცნობდით მამუკალაშქარავარს და თხოვეთ ამ კუთხით დახმარება? და თქვენ ახლობელი ვინ არის, ანუ რა სახის ახლობლობა აქვს მამუკალაშქარავასთან და ლაშქარავასთან და მსგავს საქმეებში დახმარებია მაგ სხვა დროს? და ეს რო უთხარით ამ ბავშვებს უკვე მამუკალაშქარავასეც ჰქონდა იმ თქვენს მეგობარს ნათქვამი, რომ თანხა უნდა ამოეღო და დახმარებოდით მას, თუ უბრალოდ წინ უსწრებდა ყველაფერი? და თქვენ ახლობელი ვინ არის, ანუ რა სახის ახლობლობა აქვს მამუკალაშქარავასთან და ლაშქარავასთან და მსგავს საქმეებში დახმარებია? ბატონო, ახსენეთ მამუკალაშქარავა და ეს იყო რაღაცა დაშინება ამ ბავშვების მიმართ? შეშინება სხვა, შეშინება სხვანაირად ხდებოდა. ახსენა სხვანაირად, შეიძლება ჩვენ ინტერესზე ვერ აუხსენებია და უფრო უკეთესად აუხსნეს მეთქი, ვიფიქრე ეს იყო ჩემი აზრი. და სხვა გზით თუ გიცდიათ ამ თანხის, ანუ თითქოს განმავლობაში სხვა გზით თუ გიცდიათ, რომ თანხა მოგეღოთ? მოდი და მეკითხებოდი, როდის მომცემ ფულს, ჭირდება ფული, როდის მომცემ ფულს, მეტყვა და ამგალაშერა მოვიდა დღეს ჩემთან. დაახლოებით არ ვიცი, საათი რა მიეწმებოდა, ან 2 საათის უკან რა ახლა დროიდა. ხოდან მითხა რატო ხა რატო მოხდაო ჩემი სახელის ხსენება? ანუ ვინმე ხوار და გავალა თუ და რაღაცა ისეთი ამ საიდან მოხდაო ჩემი სახელის ხსენება? რატო ახსენოთო ჩემი სახელი, როცა მე საქმის გუშინ აღიქვა? და თქვენ რა უპასუხეთ? ჩვეულებრივად, ჩვეულებრივად უპასუხე, რომ ვაპირებ მეთქენ და უსწავს და ეს ასეთი იმით არ ყოლა ამასთან თქვენი. რომ მამუკა მეც იცის და უცნობლად მამუკასთან უნდა წავიდე და მამუკა გიმარებს და რაღაცა ისეთი. და რატო აპირებდით საერთოდ მამუკალაშქარავასთან მისვლას, რატო აპირებდით? ანუ ეს ხო არ არის სამართალდამცავი უწყება? მამუკალაშქარავარი სამართლის კაცი. ათვისანი კაცი, ქსელი კაცი და ამის სიტყვას უკეთესად გაიგებს, მიმართულებს და მე რაღაცნაირად დღესვა, დღესვა გამიგდებს და მამუკა ეთქოდა, რომ არა თუ არ თქვენ დაუშვოთ სიტყვაზე და თუ არა ეს ჩემზე მოსაცემი ეს გული, ანუ ვერ ვიღებდი ამ ხალხს და თუ არ მოსაცემი, თუ არ მოეთქვევია და რომ ეთქვა ამ ბავშვებისთვის, რომ არა ეს კაცი მოსაწყობელი და მიეცით ეს თანხა ამას.